კლავ დაუბრუნდი სახელმწიფო საქმეს 11 წლის შემდგომ. ემოცია არის დიდი. მითუმეტეს სასიამოვნოა ის, რომ დღეს ნათლობა მოხდა ჩემი სამოქალაქო საქმიანობაში. ახლა მიმდინარეობს ფაქტიურად ბიუჯეტის დამტკიცება და იმ ბიუჯეტისში ჩვენ უნდა განვიხილოთ ბევრი ისეთი საკითხი, რომელიც საჭირო როტოა ჩვენი ქალაქისათვის. არის ძალიან ბევრი პრობლემები. პირველი ჩემი შეხვედრა იქნება ჩემს იმ სამუშაო ოთახში და იმ გარემოს დანახვა. რამდენივე წიგნს დავუმატე თუ შეიძლება ჩემსას. შესაბამისად აუცილებლად დამჭირდება ქალაქის რუკა. ბატონო ილია. აი, ადამიანებისთან ერთადაც მოწესმენ ძირითადად ყველა საკითხების გადაწყვეტა. და დარწმუნებული ვარ, რომ ბატონ ილია ხაში დამიდგა. Ну, რაც შეეხება ვიცემერის პოზიციას, აქ არსებითი მნიშვნელობა ჩემთვის არ აქვს პოზიციას, თავარია საშუალება მოგვეცეს ვაკეთოთ ჩვენი ქალაქისთვის მნიშვნელოვანი საქმე. ახალ მერს ქალაქში გამოწვევები იქნება ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ბევრი რიგი პრობლემები დახვდა ვერ მოასწარეთ გადაწყვეტა ამ პერიოდში. პირველ რიგში ეტყობა მოუწევს ყველა იმ მოქალაქეს დანაპირებზე გაცემის პასუხი და ამასთანავე რა თქმა უნდა ასრულება იმ დაპირებების რაც იყო წინა საარჩევნოთ. რომ მე პირადად და მთლიან საკრებულო დაუდგებით ხარში ყველა იმ საკითხის გადაწყვეტაში რაც ჭირდება ქალაქს და არავითარ პრობლემებს არ შეუქმნით. კანონის ფარგლებში ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მისი საქმიანობა იყოს ნორმალური.